დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია ჟესტურ ენაზე თარგმანით. როგორც წესი, ჩვენი გადაცემა ადამიანს ეძღვნება და ამაში თქვენთვის უჩვეულო ახალი არაფერია. ისევე როგორც ჩვენი გადაცემის მაყურებელმა შენიშნა, ჩვენმა გადაცემამ გააკეთა არჩევანი, როდესაც კვირაში ერთხელ კვებითი შუქნიშანი არა გადაცემის ერთი პატარა ბლოკი, არამედ მთელი გადაცემა ხდება. დღევანდელი ჩვენი საუბარი არ გახლავთ გამონაკლისი და სწორედ ამ პრინციპით ვიმუშავებთ, როდესაც კონკრეტულ თემას სამფერი რეკომენდაციებით გაგიზიარებთ. მაგრამ განსაკუთრებით საყურადღებოა ეს თემა საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვეცდებით განმარტოთ ფართო საზოგადოებაში დამკვიდრებული ყურს მიჩვეული ტერმინი, როგორ შეიძლება არასწორად იყოს აღქმული და რაც მთავარია, სულ სხვა განმარტება ჰქონდეს მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ მაგალითად კვებაზე. და დღევანდელი კვებითი შუქნიშანი და მასთან დაკავშირებული გადაცემა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სწორედ ერთი თემის ფარგლებში გიზიარებთ რეკომენდაციებს. თუ თქვენ ჩვენი გადაცემის ერთგული მაყურებელი ბრძანდებით, ალბათ შენიშნავდით უკანასკნელი კვირების განმავლობაში კვებაზე საუბრის დროს საგანგებოდ ვაქცევდით ყურადღებას კონკრეტულ ფერებს. დიახ, ეს ყოველთვის ასე ხდება. კვებითი შუქნიშანი არის გამორჩეული იმით, რომ გვაძლევს საშუალებას კონკრეტული ფერი, როგორც დომინანტი გამოვყოთ და მას დაუკავშიროთ ესა თუ ის კვებითი რეკომენდაცია. ხან არის მკვეთრად წითელი, ხან არის ყვითელი, ხან არის მწვანე, მაგრამ ეს იმისათვის, რომ ხაზი გაუსვათ კონკრეტულ თემასთან მიმართებაში ერთ მთავარ გზავნილს და ასეთ შემთხვევაში ჩვენი ბოლო თემატიკა რატომღაც დაუკავშირდა წითელ ბანერს და ძალიან მკაფიო წარწერას, რომელსაც ყველა შენიშნავდით, ეს იყო შიმშილი. რატომ გამოვყავით ეს თემა ჩვენ ასე საგანგებოდ? გამოვყავით იმიტომ, რომ მაგალითად ჩვენ საუბრობდით მოყინვაზე. ჩვენ საუბრობდით ორგანიზმის თერმულ რეგულაციაზე. როგორ უნდა გვეზრუნა იმისათვის, რომ შეგვენარჩუნებინა ორგანიზმის მუდმივი ტემპერატურა მიუხედავად გარემოს ფაქტორების ცვლილებისა. და ასეთ შემთხვევაში, დიახ, ჩვენ საუბრობდით ნაკვებობაზე, რადგან არასაკმარისი ნაკვებობის პირობებში აღმოჩნდა, რომ იზრდება მკვეთრად რისკი იმისა, რომ ორგანიზმმა ვერ გაართვას თავი კონკრეტულ ამოცანებს. ასეთივე მდგომარეობაა გასათვალისწინებელი, მაგალითად, მაშინ, როდესაც ინფექციებზე ვსაუბრობთ. დიახ, ასეთივე წითელი ბანერი გაჩნდა ტუბერკულოზზე საუბრისას. რატომ? იმიტომ, რომ არასაკმარისი ნაკვებობა ნიშნავს არასაკმარის დაცულობას. დიახ, ჩვენი ორგანიზმის იმუნური სისტემა წარმოუდგენელია საკმარისი ნაკვებობის გარეშე. ჩვენი იმუნური სისტემა და მისი შემადგენელი სტრუქტურები წარმოუდგენელია ადეკვატური რაოდენობით ცილის გარეშე. და ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია ჩნდებოდა ბანერის შიმშილი, როგორც იმუნიტეტის დამაქვეითებელი, როგორც დაცვითი სისტემის დამაუძლურებელი და შესაბამისად ხელშემწყობი სხვადასხვა ინფექციით ავადობისა. და კიდევ ერთი გარემოება, როდესაც ჩვენ საუბრობთ შიმშილზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ უკიდურესი შეზღუდვა. დიახ, შეზღუდვა, რომელიც გულისხმობს არა რომელიმე ერთი საკვები ნივთიერების ნაკლებობას, არამედ ტოტალურ ნაკლებობას. რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ორგანიზმს აკლია ენერგია, ჩვენს ორგანიზმს აკლია ენერგომატარებლები, როგორიც არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, ჩვენს ორგანიზმს აკლია ვიტამინები, მინერალები, ჩვენს ორგანიზმს აკლია ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებები და ეს ყველაფერი ჩვენი ორგანიზმის ყველა ფუნქციას აზარალებს და განსაკუთრებულ რისკს ქმნის ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ბევრჯერ საუბრობთ ხოლმე შიმშილზე, ბევრ პრობლემასთან კავშირში ვსაუბრობთ ამ თემაზე და მომავალშიც დაუბრუნდები, მაგრამ დღეს აუცილებლად მინდა მოგიყვეთ ამბავი, რომელიც და გაგიზიაროთ ისტორია, რომელიც შესაძლოა თქვენთვის აღმოჩნდეს მოულოდნელი. თუ თქვენ ადევნებთ თვალყურს წლების განმავლობაში ჩვენს გადაცემას, მე დარწმუნებული ვარ, გეცნობათ ეს თემა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ამ თემას ვუბრუნდები. ვუბრუნდები ერთი მარტივი მიზეზის გამო. ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ კიდურ ამ მდგომარეობაზე, შიმშილზე საუბრობთ, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ შიმშილს წინ უძღვის განსაკუთრებული მდგომარეობა.
წინუძღვის მდგომარეობა, როდესაც ორგანიზმს შეიძლება აკლია რომელიმე ნივთიერება, შეიძლება აკლია მხოლოდ ცილა, მხოლოდ ნახშირწყალი, მხოლოდ ცხიმი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ განსაკუთრებით საყურადღებო არის მდგომარეობა, როდესაც ჩვენს ორგანიზმს ერთდროულად აკლია ენერგია და აკლია ისეთი ენერგომატარებელი, როგორიც გახლავთ ცილა. ცილა სიცოცხლის მოლეკულა, ცილა იმუნიტეტის საფუძველია, ცილა სამშენებლო მასალაა, ცილა ფერმენტების საფუძველია, ცილა ჰორმონია და მრავალი სხვა ფუნქცია შემიძლია დავასახელო იმისათვის, რომ გაგახსენოთ, რას აკეთებს ჩვენთვის ცილა. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ განსაკუთრებულ მდგომარეობაზე, ჩვენს ორგანიზმს აკლია ცილა და ენერგია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიმყოფებით განსაკუთრებული მდგომარეობის რისკის ქვეშ, რომელსაც ვერც კი წარმოგიდგენიათ რა ჰქვია. არადა ამ სიტყვას დარწმუნებული ვარ, ძალიან ხშირად იყენებთ და ამ მდგომარეობას ჰქვია მარაზმი. დიახ, მარაზმი დამკვიდრებული წარმოდგენის მიუხედავად და მიუხედავად ამ სიტყვის ძალიან ფართო გამოყენებისა ყოველდღიურ ლექსიკაში სათანადოდ არ ვიყენებთ, გარწმუნებთ, ძალიან ცოტამ თუ იცის, რომ სინამდვილეში მარაზმი სამედიცინო დიაგნოზია. დიაგნოზია არა იმ წარმოდგენით, რომელიც საზოგადოებას აქვს ხშირ შემთხვევაში, არამედ სწორედ დღევანდელ თემასთან კავშირში, დიახ, ცილისა და ენერგიის ნაკლებობა. ზოგადად ორგანიზმის ნაკლებობის დეფიციტი არის მარაზმი, რომელსაც დიახ შეიძლება ახლდეს ფიზიკური მდგომარეობის შეფერხება, გონებრივი, მენტალური მდგომარეობის შეფერხება, ფსიქოემოციური სირთულეები, ფსიქიკური გამოვლინებების სირთულეები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი განპირობებულია იმით, რომ ორგანიზმის ესა თუ ის სისტემა ზარალდება არასაკმარისი ენერგიით, ზარალდება ცილის ნაკლებობით. დიახ, მარაზმი არის მდგომარეობა, რომელსაც ჭირდება შეფასება. მარაზმი არის მდგომარეობა, რომელსაც ჭირდება ექიმის შეფასება და რაც მთავარია ზუსტად განსაზღვრა იმისა, რამდენად გვაკლია ენერგია, რამდენად გვაკლია ცილა ან სხვა მაკრონუტრიენტები, ანუ ძირითადი საკვები ნივთიერებები ენერგიით რომ გვავსებს. და ასეთ შემთხვევაში ზუსტად უნდა განისაზღვროს, რითი ვავსებთ, რამდენად ვავსებთ, რამდენი ხანი სჭირდება ამ შევსებას და საჭიროა თუ არა ასეთ დროს გავითვალისწინოთ ასაკი. წლების მანძილზე ითვლებოდა, რომ მარაზმი ეს არის მხოლოდ პატარა ბავშვების პრობლემა, ჩვილების პრობლემა, ახალშობილების პრობლემა, რომელიც შეიძლება სიცოცხლის პირველი წლების განმავლობაში განვითარდეს. და ეს თვალსაჩინო იყო მაგალითად არაერთი განვითარებადი ქვეყნის მაგალითზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, დღეს უკვე ვიცით, რომ მარაზმი შეიძლება სხვადასხვა ასაკში განვითარდეს და ამას შეიძლება უძღოდეს მაგალითად ესა თუ ის დაავადება. ამას შეიძლება უძღოდეს წინ სხვადასხვა ფიზიოლოგიური ცვლილებები ასაკთან ასოცირებული და თქვენ წარმოიდგინეთ, ამას წინ შეიძლება უძღოდეს ადამიანის ნებითი არჩევანი, შეზღუდოს კვება. განსაკუთრებით საყურადღებო აღმოჩნდა ახალგაზრდებსა და მოზარდებში მარაზმის განვითარება, მაშინ, როდესაც ანორექსია არის დიაგნოზი. დიახ, უკიდურეს გამოფიტვას წინ უძღვის სწორედ ეს მდგომარეობა. ეს შეიძლება იყოს მძიმე ინტოქსიკაციის ფონზე, ეს შეიძლება იყოს მრავალი სხვა ქრონიკული დაავადების ფონზე ან აუხსნელი მიზეზით, მაგრამ მე იმედი მაქვს თქვენ დარწმუნდით, რომ ეს არის განსაკუთრებული მდგომარეობა, რომლის შესახებაც ისე რომ არ ვიცით ღრმად, თითქოს ყოველდღე ვსაუბრობთ, ღლამის ყოველდღე ვახსენებთ ამ ტერმინს, მაგრამ არ ვითვალისწინებთ, რა არის ასეთ შემთხვევაში მარაზმის საფუძველი. ჩვენი წარმოდგენა ადამიანის ქცევასთან დაკავშირებით, ჩვენი შეფასება, როგორი მარაზმულია მდგომარეობა, თუ სამედიცინო დიაგნოზი, ცილისა და ენერგიის ნაკლებობა. გარწმუნებთ სწორედ ეს უკანასკნელი, რომელიც დაუყოვნებლივ ჩარევას და მკურნალობას მოითხოვს. ამ დროს დაგვეხმარება მხოლოდ ვიტამინების მიღება არავითარ შემთხვევაში. რატომ? მოდით ეს კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ჩვენი ვიდეო რჩევიდან. ვიტამინების უსაფრთხო მოხმარების წესები. ვიტამინების სიცოცხლისთვის აუცილებელი ნივთიერებებია. ვიტამინების წყარო არის ბოსტნეული, ბაღჩეული, ხილი, მარცვლეული, სხვადასხვა სახის ხორცი და თევზი, რძე და რძის ნაწარმი. გახსოვდეთ, ვიტამინი წამალი, ანუ სამკურნალო საშუალებაა. ვიტამინი არ არის საყოველთაო მოხმარების უწყინარი პროდუქტი, რომელიც არაფერს დაგვიშავებს. ვიტამინი არ არის პროფილაქტიკური საშუალება, რომელიც შემოდგომა გაზაფხულზე უნდა მიიღოთ. ვიტამინი არ არის იმუნიტეტის წამალი.
იმუნური სისტემის გასაძლიერებლად ყველაზე ეფექტურია ჯანსაღი ცხოვრების წესი. ვიტამინის დალევამდე უნდა შეფასდეს ორგანიზმის მდგომარეობა და კონკრეტული ვიტამინის საჭიროება. ესა თუ ის ვიტამინი უნდა დავლიოთ მხოლოდ დადასტურებული დეფიციტის ან სხვა აუცილებლობის შემთხვევაში. ზოგიერთი ვიტამინის წარმოქმნა და შეთვისება დამოკიდებულია კუჭ-ნაწლავის მდგომარეობაზე. განსაკუთრებით სახიფათოა, შესაბამისად დაუშვებელია ცხიმში ხსნადი ვიტამინების თვითნებური მოხმარება. ესენია A, D, K, E, ეგრეთ წოდებული მულტიპოლივიტამინების, ანუ სხვადასხვა ვიტამინების ერთდროული თვითნებური მოხმარება მკაცრად აკრძალულია ბავშვებში, ორსულებსა და მეწუძურ ქალებში, ხანდაზმულებში, სხვადასხვა დიაგნოზის მქონე პირებში ვიტამინების მოხმარება ექიმთან შეუთანხმებლად, სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით, აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ შეგნებულად გაგახსენეთ ვიდეო რჩევა ვიტამინების შესახებ, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია დამკვიდრებული წარმოდგენის მიუხედავად გვახსოვდეს, რომ ვიტამინი წამალია და ვიტამინის ყველა ფუნქციის შეთავსება არ შეუძლია, მას თავისი კონკრეტული ამოცანები აქვს და რაც მთავარია, მას არ შეუძლია შეასრულოს ყველა დანარჩენი ფუნქცია, რომელიც სხვა საკვებ ნივთიერებებს ეკისრება. განსაკუთრებით გასათვალისწინებელია ვიტამინების როლი შიმშილთან დაკავშირებით, რადგან ვიტამინები არ არის ენერგომატარებელი. ვიტამინებს და მინერალებს არ შეუძლიათ ენერგიით შეავსონ ორგანიზმი. ამისთვის ჩვენ გვაქვს ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები და ასეთ შემთხვევაში ჩვენ რასაკვირველია ვიტამინებთან და მინერალებთან ერთად ვახერხებთ ჩვენი ორგანიზმისათვის საცოცხლო ნივთიერებების მიღებას. მაგრამ ყოველთვის ასე ფრთხილად უნდა ვისაუბროთ შიმშილზე? რა თქმა უნდა, ყოველთვის ფრთხილად უნდა ვისაუბროთ. უნდა ვისაუბროთ შიმშილზე მხოლოდ ნეგატიურ კონტექსტში, არავითარ შემთხვევაში, რადგან მე მინდა გაგახსენოთ ჩვენი მრავალრიცხოვანი თემები, არაერთი საუბარი იმის შესახებ, როგორ შეიძლება ორგანიზმის თვითმონელება იქცეს ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობად ჯანმრთელობის აღდგენისთვის, ორგანიზმის გასაახალგაზრდავებლად, ზოგადად დღეგრძელობისათვის, მაშინ, როდესაც არასაკმარისი ენერგიისა და საკვები ნივთიერებების პირობებში, ან სრული არარსებობის პირობებში, ანუ შიმშილის პირობებში, ორგანიზმი მიმართავს აუტოფაგიას, თვითმონელებას. და თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად იაპონელი მეცნიერის ნობელის პრემია ამ დარგში, რომელზედაც ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, მაგრამ მე ვისარგებლებ შემთხვევით და გაგახსენებთ მდგომარეობას, როდესაც მიზანმიმართულად ვიყენებთ შიმშილს იმისათვის, რომ დროში გადავანაწილოთ კვებისა და შიმშილის ფაზები ჩვენი ორგანიზმის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ასეთ მდგომარეობას მოგეხსენებათ ინტერვალური შიმშილი ჰქვია. რას ნიშნავს ინტერვალური შიმშილი? რატომღაც ჩვენ ყოველთვის გვახსენდება კონკრეტული სქემა, როგორ ნაწილდება დღის განმავლობაში საათები. სინამდვილეში ინტერვალურია შიმშილი ისეთი კვების მოდელის დროს, როგორიც გახლავთ 5-2-თან. რას ნიშნავს ეს? კვირის 7 დღე ისეა განაწილებული, რომ 5 დღე ჩვენ ვრჩებით ჩვეუკვებაზე და 2 დღე არის მიზანმიმართულად განსხვავებული იმისათვის, რომ ორგანიზმს შეუქმნათ მეტაბოლური სტრესი. ძალიან მნიშვნელოვანია 24 საათის სწორად გადანაწილება საკუთარი თავისებურებების გათვალისწინებით და ასეთ შემთხვევაში კვების მოდელი, როგორიც არის 8-16 ან 6-18 და ასე შემდეგ, სხვა არაფერია თუ არა დღეღამის 24 საათი კვებისა და შიმშილის ფაზების შესაბამისად. ანუ მაგალითად 8-16 ნიშნავს 8 საათის განმავლობაში კვებას და 16 საათის განმავლობაში საკვებისგან თავშეკავებას. მე დავაზუსტებ, როდესაც ჩვენ ასეთ კვებაზე ვსაუბრობთ, წინასწარ უნდა იყოს შეფასებული ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ჯანმრთელობის მდგომარეობაში მე ვგულისხმობ ყველა იმ პარამეტრს, რომელსაც აქვს გავლენა მაგალითად კვების ჯერადობაზე, დროში გადანაწილებაზე, ულუფის ზომასა და საკვების რაციონზე. და ისეთი მდგომარეობები, როგორიც არის კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ზოგიერთი პათოლოგია, მაგალითად ნაღლის ბუშტის ზოგიერთი დაავადება, ნაღლის ბუშტის ოპერაციის შემდგომი ფაზა, როდესაც ჩვენ გვჭირდება
მოკლე ინტერვალებით, დანაწევრებული, მცირე ულუფებით ყვება, თქვენ თავად ძალიან კარგად იცით, რომ ასეთ შემთხვევაში დიდი ინტერვალებით შიმშილი არ იქნება მიზანშეწონილი. არის მდგომარეობები, როდესაც რაიმე მიზეზით ჩვენ სისხლში გლუკოზის დონე მერყეობს. ჩვენ ასეთი მდგომარეობა შეიძლება შევიგრძნოთ კიდეც, ძალიან ბევრი ადამიანი აღწერს გლუკოზის დონის ვარდნის დაბლა დაქვეითების შემთხვევაში, ანუ დაბლა დაცემის დაქვეითების შემთხვევაში, როგორ იგრძნო კანკალი, ოფლიანობა, დაუოკებელი შიმშილი. ეს არის ის ფაზა, როდესაც საკვების არ მიღება შეიძლება იყოს ძალიან სახიფათო. ამიტომ ყველა იმ ადამიანს, ვისაც რაიმე მიზეზით აქვს გლუკოზის დონის მერყეობა, დღე-ღამის განმავლობაში ვერ ვურჩევთ ინტერვალურ შიმშილს, ანუ მდგომარეობას, როდესაც მხოლოდ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იკვებება ადამიანი და დროის ძირითად ნაწილს, დღე-ღამის ძირითად ნაწილს საკვების გარეშე ატარებს. დღევანდელი ჩემი მაგალითები მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენ უარს არ ვამბობთ შიმშილზე, როგორც ძალიან მნიშვნელოვან რეზერვზე ადამიანის ორგანიზმისა. ანუ ავტოფაგია ჩვენ შეგვიძლია ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენოთ. დღევანდელი ჩვენი საუბარი კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ინტერვალებით კვებისა და შიმშილის დაგეგმა პირიქით შეიძლება იყოს ძალიან სასარგებლო, თუნდაც ნაწლავის ქრონიკული დაავადებების დროს, ზოგიერთი დაავადების დროს და ასეთ შემთხვევაში რეკომენდაცია უშუალოდ ექიმისგან უნდა მივიღოთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რაზედაც გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრეთ, მარაზმი, როდესაც ცილა და ენერგია აკლია ადამიანის ორგანიზმს და ეს შეიძლება იყოს მისი ფიზიკური და ფსიქოემოციური, მენტალური ხარვეზების მიზეზი და არ უნდა დაგვავიწყდეს შიმშილი, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან მაღალი რისკი ნებისმიერი პრობლემის განვითარებისათვის და არა მხოლოდ პრობლემის, არამედ შეიძლება შექმნას რისკი ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის ნებისმიერი გამოვლინებისთვის. მე ამით გემშვიდობებით და ტრადიციულად გეტყვით ნახვამდის ჯანმრთელობას და დღესდღეობას გისურვებთ.